ღირებულებებზე ქადაგებს და თავისუფლების მოსაპოვებლად ყველაფერზე აწერს ხელს, არც მეტი, არც ნაკლები მეწილებს შორის ზაზა ოქუაშვილი ხავს რუსული პასპორტით და რუსული კავშირებით. Პარამია სააკაშვილი ტელევიზიაშიც და პარტიაშიც ახლა მხარს უჭერენ და სასათბურე პირობებს უქმნიან ოქუაშვილის მეუღლეს, რომელსაც წლების განმავლობაში მოსკოვური ვოიაჟების გამო აკრიტიკებდნენ და არა სახელმწიფოებრივი ნაბიჯების გადადგმაში სდებდნენ ბრალს. Კრემლის საპატიო სტუმარი ნატო ჩხეიძე ახლა საოკუპაციო ხაზთან წარადგინეს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად, რაც ძალიან კარგად აჩვენებს ნაციონალური მოძრაობის რეალურ სახეს და დამოკიდებულებას ამომრჩეველთან. ანუ კი გუმბერიძე აგრძელებს თემას. ზაზა ოქუაშვილმა ღია ეთერში თავად ვეთქვა, რომ მოსკოვში დამოწმებული დოკუმენტი და საქართველოსთან ერთად რუსეთის მოქალაქეობაც აქვს. უფრო მეტიც, რუსულ დოკუმენტს უფრთხილდება და იამაყება, რომ ოკუპანტი ქვეყნის პასპორტს ატარებს. რუსეთის პასპორტი პირიქით ძალიან კარგია, რომ გვაქვს. რაც აქვს, რაც გამაშდია, თუ ძალად არ გამომგლიჯეს, მე არაფერს არ ვაპირებ. თუ მქონდა რუსეთში ბიზნესი რამოდენიმე წელი, იქიდანაც ინვესტიცია საქართველოს შემოვიდა და რუსული ფულით სამშობლოში პოლიტიკური ფესვების გადგმა გადაწყვიტა, სკანდანებში გაეხვა, მაგრამ ვერ შეიძლება იმას, რაც საბჭოთა თუ შემდგომი პერიოდის მოსკოვში დატოვა. 2008 წლის ომის შემდეგაც კი მეუღლე ნატო ჩხეიძე რამდენჯერმე ვიხინეთ მოსკოვში პოლიტიკური ვიზიტით. ჩხეიძის წარსულს ხომ ვერავინ წაშლის, როცა ოკუპირებული სამშობლოს სიამაყეს ოკუპანტი ქვეყნის დუმის დეპუტატებთან შეხვედრით თელავდა, მაგრამ რა უნდა გაგვიკვირდეს, როცა პოლიტიკოსი დოკუმენტებით გამყარებულ ფაქტსაც ჭორს უწოდებს. რაც თქვენ ბრძანეთ ახლა, ეგეც არის ისეთივე ჭორი, რომელიც ძალიან ბევრი სხვა, ისე რომ მე ჩემი მეუღლე არაფრით არ მიქმნის უხერხულობას. ყველაზე აუცილებელი მისია, რომ ჩვენ დავიცვათ თავისუფალი მედია, თავისუფალი ტელევიზია. აქ ზაზა ოქუაშვილი დამოუკიდებელი და თავისუფალი მედიის დაცვას კვირდებოდა, თუმცა ამ სიტყვებიდან მანევე საკუთარ მედია საშუალებას თავად ხურავს. იბერიას თანამშრომლებს ქუჩაში ხელფასების გარეშე ტოვებს იმ მოტივით, რომ ამის ფინანსური რესურსი არ აქვს. არადა მანევე ახალ ვალდებულებებს იღებს. ტელეკომპანია მთავარი არხის მეწინე ხდება. პარტნიორობა მისი კუთვნილი კომპანიების მეშვეობით შედგა. მართალია, ოქუაშვილს იამაყება, რომ რუსეთში ნაშოვნი ფული ქვეყანაში დააბანდა, მაგრამ ოჯახმა არცერთხელ დააკონკრეტა ინვესტიცია, რითაც ბიზნესმენი კომპანიამ მთავარი წინების მართვაში შევიდა. ის რომ ზაზა ოქუაშვილი არის მედია ბიზნესში, გასაკვირი არ არის. 20 წელიწადი იყო იბერიას დამფუძნებელი და ახლა აქვს გარკვეული წილი მთავარში. იახ, ნატო ჩხეიძემ სწორად თქვა, არა თავისუფალ მედიაში, არამედ მეტი ფინანსური სარგებლის მიღების მოტივით მედია ბიზნესში. იმ არხის პოლიტიკა და მიზანი ხომ აშკარაა, რომლის მართვის სადავეები ბიზნესმენმა ოქუაშვილმა ნაწილობრივ გადაიბარა. უნდა გადავაგდოთ რეჟიმი, ძალიან მარტივია. უნდა ვიმუშაოთ იმაზე, რომ ეს ხალხი არ იყოს. ნიკა გვარამიამ გაიკვირვა და როგორც თქვა ჩვენგან გაიგო, რომ მის პარტნიორს რუსული პასპორტი აქვს. ისურვებდა, რომ ოქუაშვილმა ეს პასპორტი დაწვას. ამბობს, რომ რუსეთუმაობა მისთვის მიუღებელია, თუმცა არც იმას მალავს, რომ ბიზნის მისაღწევად ბიზნესმენის გვერდში დგომას რუსული პასპორტი ვერ გადაწონის. ფონით შეიძლება იმშენებაში საზოგადოებრივი ინფორმაციის გადაკეთება და მოგწევის შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, ეს ვერაფერია მეუბნებს ხალხს ვერ გადაფარავს. ადამიანმა დაწვას რუსული პასპორტი, ამას და რასაც მიესალმა. ისურვებით, რომ მასაც დაეწვა ეს რუსული პასპორტი, ბატონიკა. რა თქმა უნდა, ახლა სააკაშვილის ტელევიზიით ომეგა ჯგუფის მფლობელი ხომ ნაციონალური მოძრაობის ინტერესებს იცავს, იმ პოლიტიკური ძალის, რომელმაც თავის დროზე დაურბია ტელევიზია, წაართვა ბიზნესი და ქვეყნიდან გაქცევა აიძულა. ჩვენ არა, ამაზე 2004 წლის თებერვალში თავად საუბრობდა. თავრობამ გაგუხსნა ცეცხლი, იმიტომ რომ წართმევა უნდა პროკურატურამ. ნაციონალური პარტია, ასე საუბრობთ ხო? არის ძირითადი ბირთვი ამ ოპოზიციისა, რომელიც ერთად შეიკრიბა. ეს ორმაგი ღირებულებების და სტანდარტის ნათელი გამოვლინება. ჯერ ლანძღავდა, შემდეგ კი ნაციონალური მოძრაობის მეხოტმე გახდა. რა ძალამ გადააფასებინა 16 წლის წინანდელი მოვლენები, ამას არ ყვება. მერე იმდენ იქნა, რომ ბიზნესმენმა რუსული პასპორტით მიხელ სააკაშვილის თვალში გმირის სტატუსი დაიმსახურა. ჩემი აზრით, ზაზა ოქუაშვილი არის ნამდვილი გმირი.
ალბათ ოქუაშვილისა და სააკაშვილის დამეგობრების შედეგია, რომ ყოფილი პრეზიდენტის გუნდისთვის ერთგუნების ნიშნად ბიზნესმენის მეუღლისთვის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის კვოტა გაიმეტა. ნატოჩხეიძის რუსული ვოიაჟების ისტორია და ოქუაშვილის რუსული პასპორტი ისევ პოლიტიკურ ამნეზიას შეეწირა, როგორც არაერთხელ, როდესაც ეს ნაციონალური მოძრაობის და მათი ლიდერის ვიწრო პარტიულ ინტერესთა დღის წესრიგს ჭირდებოდა. უცნობია მათი სტრატეგიაც, არასასურველი კითხვებისთვის თავის არიდება. ხან რომელი არხი ხარ? ნადეშდა? А, когда дождь, სხვა კითხვა დაგისვით, გავიგე თქვენი პოზიცია, მაგრამ გეკითხებით. ზაზა ოქუაშვილი, რომელსაც აქვს რუსეთის მოქალაქეობა დღემდე, თქვენს პოლიტიკურ მიზნებს, ასე ვთქვათ, რამდენად ემთხვევა უხერხულობას არქმის? ეს გალბატონი ნატო არის თქვენი მაჟორიტარობის კანდიდატია. თქვენი პოზიცია, მე გეკითხებით ზაზა ოქუაშვილზე. ტელეკომპანია წარმოადგენთ. არა და პროდესალურის იმიჯს ამოფარებულ სააკაშვილის გუნდის წევრებს არაერთხელ დაუფიქსირებიათ რუსეთისადმი სენტიმენტალური დამოკიდებულება, მათ შორის გრიგოლ ვაშაძეს, საბჭოთა დიპლომატიის სკოლა გამოვლილ ყოფილ საგარეო საქმეთა მინისტრს და ყოფილ საპრეზიდენტო კანდიდატს, რომელიც პირველი უნდა ყოფილიყო, მაგრამ პარტიული სიის მეორე ნომრად ჩამოაჩოჩეს. ვაშაძისეული სენტიმენტების გახსენებამდე მასთან გასაუბრება არაერთხელ ვცადეთ. ჩაწერის ყველა მცდელობაზე უარი მივიღეთ. ბატონო გრიგოლ, გამარჯობა. იმედიდან გაწუხებ ჟურნალისტი ანუკი გუმბერიძე, როგორ ხართ? არა, ამცალია უკაცრავად. ბატონო გრიგოლ, ერთ კითხვას დაგისვამთ მხოლოდ. ბატონო გრიგოლ. შემდეგ ამფორმით ვცადეთ. ბატონო გრიგოლ, რადგან არ გცალიათ, მოგვიანებით დაგირეკავთ. არ დამირეკო, არასოდეს არ მცალია. მაშინ მოგწერთ კითხვას და ამფორმით ვითანამშრომლოთ. შემდეგ იყო პასუხგაუცემელი კითხვა, თუმცა ეს ხომ ჩვენ არ გვიკვირს. გრიგოლ ვაშაძე იმედის შეკითხვებს და სიმართლისთვის თვალის გასწორებას ყოველთვის გაურბის. რომ გაგცეთ პასუხი. სააკაშვილიც არის ბრალდებული. ეს ხება საქმე როგორია? ხებას ჩვენ პირადი საქმე ამ შემთხვევაში ბატონო გრიგოლ. სალომი დააწყნა რა ეს ადამიანი. ეს შეიძლება რატო ბატონო გრიგოლ? ხელს მიშლი შემოგე. არა და თავის დროზე რუსული პასპორტის დათმობა ხომ თავად გრიგოლ ვაშაძეს გაუჭირდა. მერე ძლივს გაიმეტა და ეს ყოველფერი ამ მიზეზით ახსნა. Я послал президента. მე გავუგზავნე პასპორტი მაშინდელ პრეზიდენტს, მას ვინც ასრულებდა პრეზიდენტის მოვალეობას, დიმიტრი მედვედევს. სიმართლე გითხრა, ამის გაკეთება არ მინდოდა, მიუხედავად იმ ზეწოლისა. იმიტომ რომ ეს არის ჩემი ცხოვრების დიდი ნაწილი. Огромная часть моей жизни, საერთოდ რუსეთი არის ჩემი ცხოვრების შემადგენელი ნაწილი, არ არის არ აქვს მშლობა ჯიბეში რუსეთის პასპორტი მედება თუ არა. დავთმე იმიტომ რომ მე მოვითმენდი ყველაფერს გარდა იმისა რომ მოლაპარაკე თავები სახელმწიფო დუმაში დაიწყებდნენ ჩემთვის ჩემი პასპორტის წარმოების მოთხოვნას. იქნებ ეს გამონახა საერთო ზაზა ოქუაშვილის ოჯახთან. საზოგადოებას ახსოვს ვაშაძის 2009 წლის 10 მარტის ინტერვიუ უკრაინულ მედიასთან, ანუ აგვისტოს ომიდან ზუსტად 7 თვის თავზე. მაშინ მოქმედი საგარეო მინისტრი რუსეთის აგრესიას ამართლებდა. დაკლავ, მე ძალიან მიყვარს რუსეთი, თანაბრად ვთვლი თავს რუსად. მე არ მომწონს, როდესაც ამბობენ რუსეთი, რადგანაც რუსეთს არანაირი კავშირი არ აქვს ამ სამარცხვინო ომთან. ის პროვოცირებაც კონკრეტის რეჟიმასაც და ცხინვალის რეგიონში, ეს იყო აბსოლუტური თვითშემოქმედება. და რუსეთის ფედერაციაც კი არ იყო ამისთვის მზად. წლების გასვლისა და გადაფასების შემდეგ მაინც საბჭოთა დიპლომატიური გამოცდილებით უკვე გერმანულ გამოცემა დოიჩე ველესთან ამოყობდა. ქართული და უცხოური მედია არქივი ნაციონალური მოძრაობის ლიდერის არაერთ გზავნილს ინახავს, რომელიც ოკუპანტი ქვეყნის მიმართ ვაშაძის დამოკიდებულებებზე მიუთითებს. ჩვენ მედანინო ვართ რუსული კულტურის ხალხი, ჩვენ გვაქვს ორი მშობლიური ენა, ჩვენ ვიყავით მოსკოვური საზოგადოების ნაწილი, მე ვიყავი საბჭოთა დიპლომატი და ძალიან ვამაყობ ამით, რადგანაც მე ვიღებდი მონაწილეობას მოლაპარაკებებში, რომელმაც ჩვენი ცხოვრება უფრო უსაფრთხო გახადა. ასე თავად აკრიტიკებენ და ბრალდებენ ოპონენტებს რუსეთისადმი ლოიალურ დამოკიდებულებაში. თუმცა როცა მათ ვიწრო პარტიულ ინტერესებს ჭირდება, ოკუპანტი ქვეყნისადმი სენტიმენტებით განწყობილი ადამიანებით საკუთარი რიგების შევსებას არ ერიდებიან. რას ვიზამთ? არჩევნების წინ მათთვის ყველაფერი მოსულა.